გმადლობთ. კონსტიტუციური ცვლილებების რეალურ მიზეზზე აქ საუბარი არ არის. ჩვენ ვისმენთ რაღაც გამოგონილ მიზეზებს, რაღაც თოფებთან დაკავშირებით, რომლითაც ალბათ თქვენ თვითონაც არ გჯერათ, მაგრამ სინამდვილეში არ ვსაუბრობთ თუ რატომ იყო საჭირო ამ კონსტიტუციური ცვლილების მიღება. ეს იყო საჭირო ერთადერთი მიზეზით, რომ თქვენ მოგეხდინათ ზეწოლა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დეპუტატებზე და არჩევნების შედეგების უგულვებელყოფით მოგეპოვებინათ კონსტიტუციური უმრავლესობა. ეს მუხარმა პრემიერ-მინისტრის გუნდმა დიდი მცდელობის მიუხედავად მაინც ვერ შეასრულა. ამის მაგალითია ის, რომ დღეს ჩვენ არ ვიხილავთ კონსტიტუციურ ცვლილებას. ეს მარცხი მხოლოდ მას შემდეგ აღიარა მან, რაც ქვეშევრდომებმა დაშინებით, შანტაჟით, პროკურატურაში დაკითხვებზე დაბარებით, შუაღამისას სახლებში შევარდნით და ოჯახის წევრების სამსახურებიდან გათავისუფლებით მას ვერ შეუგროვეს კონსტიტუციური უმრავლესობა. კოლეგებო, ალბათ ეს ნიშანი უნდა ყოფილიყო თქვენთვის, რომ ბოლოს და ბოლოს უნდა შეეგუოთ, რომ არა გაქვთ კონსტიტუციური უმრავლესობა, რომ ბოლოს და ბოლოს უნდა აღიაროთ და შეეგუოთ იმ ფაქტს, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა თქვენ არასოდეს არ მოგცემთ იმის უფლებას, რომ შეცვალოთ ჩვენი ქვეყნის საგარეო კურსი და არ მოგცემთ უფლებას მოატყუოთ ქართველი ხალხი. მაგრამ თქვენ მაინც იგივეს აგრძელებთ. აი ეხლაც წამოიძახა ბატონმა გოგიმ, რომ ოპტიმისტები ხართო. ანუ თქვენ მიდასტურებთ, რომ თქვენ აგრძელებთ იმ გაუგონარ ზეწოლას, შანტაჟს და დაჭერების მცდელობებს დეპუტატების მიმართ, რომლითაც გსურთ, რომ კვლავაც მოიპოვოთ ეს კონსტიტუციური უმრავლესობა. წულუკიანის, კბილაშვილის და ხადურის რაზმები სწორედ ამ ბოლო კვირების განმავლობაში გააქტიურდნენ. როდესაც დავინახეთ, რომ მოიგონეს არაერთი აბსურდული ბრალდება, რომლითაც კიდევ დაიბარეს ხალხი პროკურატურაში თუ სხვა უწყებებში. მერს ბრალდებენ როგორ თუ დაასაქმე ადამიანებიო. დაკითხვაზე იბარებენ ნაციონალური მოძრაობის დეპუტატებს, გვარებს აღარც დავასახელებ. სამსახურიდან უშვებენ მათი ოჯახის წევრებს და მინდა გითხრათ, რომ როდესაც ირმა ნადირაშვილის და გაუშვეს ვეტერინარიის დეპარტამენტიდან, მას ძალიან კარგად ღიად უთხრეს, რომ მათ არ მოსწონთ ირმა ნადირაშვილის მიერ გაკეთებული განცხადებები. გოჩა ლევანჯავას წინააღმდეგ ვერც ერთი აბსურდული, თუნდაც ფინანსური ბრალდება ვერ მოიფიქრეს. და საბოლოოდ ახლა დანიშნულა პროკურორმა, რა თქმა უნდა, ხონდა ჩაებარებინა ანგარიში მისი ხელმძღვანელობისთვის, მას საკუთარი ავტოფარეხის აღება დააბრალა, მერე რა მოხდა, რომ ეს ავტოფარეხი თავის დროზე უკანონოდ ჰქონდა აშენებული. მარიკა ვერულაშვილი, ჩემი კოლეგა, თქვენის აიძულეთ დაეტოვებინა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქცია. მარიკა ვერულაშვილი, მინდა მოგახსენოთ, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ყოფილ წევრ დეპუტატ მამაკაცებზე უფრო გამედავი გამოჩნდა, იმიტომ რომ მან უფრო დიდხანს გაუძლო ამ ზეწოლას. ეს ამ მამაკაცების სირცხვილი არის და მე ძალიან მწუხვარ ამის გამო. მარიკას ბოლოს მაინც მოუწია არჩევანის გაკეთება ოჯახსა და თავის პოლიტიკურ გუნდს შორის, იმიტომ რომ თქვენ მას ძალიან კონკრეტულად აიძულებდით და ეუბნებოდით, რომ მისი მეუღლეს აღარ დაიჭერდით იმ შემთხვევაში, თუ კი მარიკა კონსტიტუციურ ცვლილებებს დაუჭერდა მხარს. ძალიან მალე მოვა დრო, როდესაც მარიკა ვერულაშვილს შეეძლება, რომ თვითონ ძალიან ღიად მოყვეს ამ სამარცხვინო გალიგების დეტალები. მანამდე კი ძალიან მაინტერესებს ისე, რომელიმე ქართული ოცნების დეპუტატი ქალბატონი მიუგზავნეს აი ამ მოლაპარაკებების საწარმოებლად მარიკას თუ რომელიმე არაკაცი. იმიტომ რომ სხვა სიტყვას ნამდვილად ვერ დავარქმევდი აი ასეთ შეთავაზებას ქალბატონი დეპუტატისთვის. აქ საერთოდ კონსტიტუციური ცვლილება არაფერ შუაში არ არის. ეს იყო უბრალოდ საბაბი თქვენთვის იმისთვის, რომ მოგეგონებინათ მიზეზი და გამოგეცადათ თქვენი ძალების შეძლებითი თუ არა დაშინებით, დაჭერით, შანტაჟით, სახლებში შევარდნით, ოჯახის წევრების გათავისუფლებით ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გადაბირებას და კონსტიტუციური ცვლილების მოპოვებას. თქვენ არ გექნებათ ეს კონსტიტუციური უმრავლესობა. ჩვენ არ მოგცემთ შესაძლებლობას შეცვალოთ ჩვენი ქვეყნის განვითარების საგარეო კურსი და თქვათ შავზე თეთრთი. ამას გვპირდებით მეც და მთელი ნაციონალური მოძრაობა. გმადლობთ.